주셔서 받으셨어. 그랬더니 갈아펴려야 되구나. 박대우라 되게 박대부리마 달아펴려야 돼. 이렇게 터막시면 돼. 아이 로드샷 저크로 쉬려바라고 알아서 먹는 것 같아. 이제 너무 작은 스케일 슈퍼비스 뒤에 알아서 먹는 거지 아무 수 없어. 다 우치밭 아미 심하지? 그건 자타카트 가무아츠카도 뒤에 모가라테다 შემომხედა არ მიპასუხა და გააგრძელა თავისი ამბავი. ამდე კიდე გამოვიდა. მე მგონია რომ ბადრი იყო ის ადამიანი რომელიც არავის შეალახინებდა თავმოყარებას. საწვინდა მოკვე გადაწონა იმიტომ რომ საწვინდას უბრალოდ საოცარი რაღაცა გააკეთე. თუ დაი რა მოხდა? მან დაგეულია ზუსტად. ზუსტად იმ დღეს შევარდე, თორსა იმედი შევარდე. იმ დღეს შევარდე. იმედი რო ირბე. და მაშინ იყო რა თქვა რომ ბოლო კაპექსო აი ვერ მოიჩინა და წამოწდა. და ეს დაიხრიეს მე რეცოზე. ო, მაგრამ ყველაზე ვიძახი მე, ა, ბოლო კაპიკს კი არა, აი სულ ამოვიღებ და ეს ხელისუფლება, იცით რა, ეს არის თვითმარქვეების ხელისუფლება, ეს არის მათყუარა ადამიანების ხელისუფლება. ჯოზეფ კეი თქვა ასეთი რაღაცა, რომ მე არ მეკუთვნის არაფერი, მე მხოლოდ დამკარგავია. თუ დამკარგავია, რატომ ფლობს ფინეთს? ვერ გავიგე, ამ საწმინდა რატომ გაყიდეს? თუ ამის უფლება არ აქვს, რომ გაანიაროს ხოლმე და გადაანაწილოს, ხო ჯაში? მაშინ რატომ ყიდიან და რატომ მართლებენ გამაგებით? მაშინ გადაანაჭინო. შეიძლება მე და ამის უკან კიდე ვიღაცაებით განახლე ხელისუფლების წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, რომ თქვენ. ყველაზე მთავარი რა არის ის ალბათ, რომ აი ეს სიტუაციები რაც ბაძვის გარშემო მოხდა, ხო? იგივე აი ეს თქვენ გახსოვთ ალბათ, რაც ხდებოდა, რომ ეხლა ოპოზიციას კაპიკიფული არ ქონდა მართლა, რომ ოპოზიციას კი არა, ჩვენ ხო არჩევნებში მონაწილეობდით. დღემდე ვეკავენ და გვეუბნებიან, რომ აი ზოგს რო უჭირს რა, ფულის ფული უჭირდება და რაღაცა. დაბლოკირი იყო ყველანაირ არჩევიდან ფული. ბატონ ზათ იყო ფული გამოიგზავნა. თავის იმიტომ რამდენია ხელისუფლება დახარჯული, ხო, ენ რაოდენობის ფულია დახარჯული, ვინ უკონტროლებდა რა. მაგრამ აბსოლუტურად არ გაკონტროლებული იყო ყველაფერი იმისათვის, რომ ფული არ მიგვიღოთ, არ გადაგვეხადა. ფონდი იყო გახსნილი. და ფონჩი ფული არ ჩაირიცხა. სტანდარტ ბაკი დაკეტეს. და ეგრევე დაშვეს იქ ხალხი, რომელიც აკონტროლებდა ამას და ფულს გასაკეთად სანამდებდა. აი იერუსალიმში ვარ და შევედით ესე იგი ჯვრის მონასტერში. ყველანი ერთად წავედით რაღაც ბადრის ისეთი პროგრამა ქონდა, რომ რაღაც ჯერ სარგაცნა წავეყვანეთ, ექსკურსია იყო რაღაც მე მაცხოვარის საფლავი რაღაცა და მე წავედი ჯვრის მონასტერში ქართველებზე, იქ ბერძნები არიან. აი შოთა რუსთაველის ფრესკარო იყო, თუ გახსოვთ, რა გაფუჭებული იყო, რა გააფუჭეს. კი. ის ხო თავიდან ბოლომდე ესე იგი ატყდა, ძალიან უხერხული სიტუაცია იყო, ესე იგი ბერძნები ჩადგეს შუაში და არ გათვალიერებინებდნენ ამ ფრესკას, არ უნდათ რომ დაგვენახა რა. და ეს ყველაფერი რომ დაინახა და აუ მე ბადრი არ ვიყო, თუ ეს მონასტერი ქართველებს არ დაუბრუნო რა. აი ესე განიცადა ეს ყველაფერი, რომ აი გულიდან ამოხეთკილი სიტყვები იყო, მახსოვს აი თავში ჩამჩა, იმიტომ რომ ისეთი უხერხული სიტუაცია იყო ის ამ ბერძნებს და იმას, შენ რა უნდა დაჯდესო? აი ბოლო-ბოლო რა უნდა დაჯდესო? ეხლა ესე რომ საქართველოს დაუბრუნდა. აი ებრაელების და ქართველების საუკეთესო ნიმუში იყო ბაძის დასაფლავება. ეს იყო უნიკალური რაღაცა, რომელსაც ალბათ ანალოგი არ ექნება და ისტორია ამაზე. ხაზ გასვი იტყვის, იმიტომ რომ იქ იყო საოცრება, რაც ხდებოდა ორივე საწყნეების ფრიდან რა. ოლიმპიადა თუ გამახსენეთ, აი ოქანა ქვირდა დაკავშირებული. იძებ, კარგი რომ სპორტველები იქიდან ატამოიყვანეს. ომის გული. ეს იქნებოდა კატასტროფა, ჩვენებს შედაეტოებინათ ოლიმპიურ თამაშები, იმიტომ რომ ეს იქნებოდა ფაქტიურად სიკვდილი დიდი სპორტის. თუმცა იყო ამის ფიქრები და ლაპარაკი წარმოსული. მე როგორ როდესაც ზვიადაური გამოვიდა ოლიმპიური ჩემპიონი და მოუწოდა სპორტსმენებს დატოვეთო, ნუ გამოიყვანეს რომ იყვია, ჩემთვის ეს იყო გასაკვირი, როგორ შეიძლება ოლიმპიურმა ჩემპიონმა ესეთი დაწყებულია ოლიმპიური თამაშები მიმდინარეობს, როგორ შეიძლება იმის მიტოვება, ეს იმას ნიშნავს, რომ 8 წელი მოკვეთავენ. 8 წელი დიდი სპორტვისთვის ეს არის აბსოლუტური ისა, იგნორირება და რა დარჩენია ჩვენს საზოგადოებას? სპორტი ცუდგულოს, კულტურის ცუდგულოს, ხო ესე? რა ფული ტრიალებს მართლა ქალბატონო, ნუ სულ მაინტერესებს და ჭადრაკში. აი ხო მე თქვენ გეტყვით, რომ აია ჩებურდანიძემ წაგებული მატჩისთვის აიღო უფრო მეტი. ვიდრე მე მთლიანად ყველა მატჩის მოგებისთვის. განსხვავება არის დღევანდელ ტერიერში და ის. აა, მაინტერესებს. მაშინ ეს სოფიო ჩემპიონი რო ხდებოდი? ხო.
ცხრას მაგაც ვიღებდი. რას ლაპარაკობ? ეს რო ეხლა საიდან ეს ესე იგი, ფიდეს ჰქონდა თავისი მინიმალური მინიმუმი. ხა. რომელიც უნდა ყოფილიყო ნუ ვალუტით. ხა. ვინაიდან მე შულ ისე მომიხდა, სულ საბჭოთა მოჭადრაკებთან მომიხდა თამაში ამ სოფლო პირველობებზე. ამიტომ ჩვენი ფედერაცია საბჭოთა კავშირი სიძებდა მინიმუმზე დოლარი გადაყავდათ მონეტებში. სულ მაინტერესებდა ეს, რა თქვენ მაგალითად ითიხსნით იმას, რომ ქართულ ქალებში განსაკუთრებით ჭარბობს ეს ტვინის და ამის მოჭადრაკეობის ესეთი ნიჭი პრინციპში, ხო? არის ხა ესეთი, რომ ქართულ ქალებში ხა მსოფლიო დონის მოჭადრაკეები ყავს და ყავს და გვეყოლება და ყავდა. ორი ქალი იყავით 10 გზის მსოფლიო ჩემპიონი. რამდენი ფინალური მატჩი იყო ჩვენს გარდა? ნანამ რამდენი მატჩი ითამაშა, ნანა იოსებიანმა ითამაშა, მერე ნახევარ ფინალში, მეოთხე ფინალში დანარჩენმა მოჭადრაკეებმა. კი, მაგას მიძახიზუსტა. ხო, უამრავი მატჩი მოხდა. ეს მთელი ის არის და ამას დავამატეთ. აი, ბულგარელები რა. ოლიმპიადები დაამატეთ. მე მაგ 11 ოლიმპიური ოქროს მედალი ეს ჩადარჩა. აკე, მეტყვი, ინტელექტუალურ სპორტში ქალები უფრო მაგრები არიან. ეს ინტელექტში ქალები გჯობიან კაცებს. და გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობათ. ახლა ვარ ჩარეთილებს. გენაცალეთ, კი. აი ხარეთ, მადლობა. ამახარეთ ძალიან თქვენი მოსი. რობოტონ. არა, ნუ როგორ შეცდი? კი, კაცო, აბა რასიზა, დიდი მადლობა. ჩემთვის საქართველოს თამაში უფრო რთული იყო. და გეტყვით რატო? საქართველოს თუ ცუდა დაიწყებ ამ ცუდა თამაშში. ვერევია. რა ფიქრობს, იცით? ცუდა რო თამაში და თუ დაიწყე, უნდა დაამშვიდო სპორტული ხელმძღვანელობა, სახელმწიფო ხელმძღვანელობა, ოჯახი. არა, არა. ეშინია, და ნერვულობა და უნდა დაამშვიდო. ხმაურობ. და მე, მაგა დამშვიდებაში ნერვები უნდა ხარჯო. როცა. Лошади уходи. Отвались. Лошади уходи, век воли не видать. А мы вот так. Мэтт, отдавайте пиджак. Ты что делаешь? Ты кого бьешь? Ухи! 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 Мы чертов чуть он нули. Мы дверь тут уже дам свои отсюда. Там ему миги окуэла. რა ხარ დაგწოვოთ ხა? მაგრამ ჭადრაკი მაინც უნდა მომიტანოს ერთი. თქვენი ჭადრაკი მინდა. აა, ესე იგი ჭადრაკი გინდა. ჭადრაკი, თქვენგან მინდა ისე ჭადრაკი, რომ აი არ ვიცი. აი, ჩათვალეთ, რომ მიიღებთ ამ ჭადრაკს. და დიდი მადლობა. გამარჯობა მოგწოდოთ ღმერთს. ბუდუ! უნდა დავაკარგოთ ხო? მაგალითად. ამას უფრო ვიფიქრებდი, რომ საკანში მოხდებოდი. აბა, ბატონო, დიდი მადლობა. უნდა გაფრინდეს ძილი ვარხმობა, პრო. აბა, ეს გამო. აბა. შენ რუბიკო იყო. დღეს უყურეთ ამას ჩვენ რა. ბოდო, მითხარით ეს რა იყო რა, რა ხდებოდა, რამე ახალი. არა, რა იყო, ვიცი რომ მე და დამცას დავისწრებდა რა. აი ზღაპარსაც აქვს ხოლმე რაღაცა ზღვარი, რომლის იქით მეરે უკვე მოგონება უკვე აღარ გამოდის რა. ნუ ხელოვნურია ხო ზღაპარი ხონდა რო ორგანულები. ამას არ აქვს ეს ზღვარი. ნუ ვინც სიგნით არის, იქიდან რო უყურებენ ამათ და ეს გულაჩუყებული უკვე ახლა სხვა ქურთში ფაქტიურად აბსოლუტურად შეცვლილი ყალბი ხა ფასიობი ხარ კარგადი. Ну это ყალბი ინტონაციებით, არა, ყალბი ინტონაციებით ბოლოს გულაჩუყებულის უყურე ბოლოს რა გინდა რო ესა. აზა გავიწყდეთ რომ მე თქვენთან და თქვენ ხოლმე შენთან რაღაცნა ესეთი და მე გონია რომ აი ესეთი რთული და ცუდი პერიოდი ეხლა რო გვაქვს. მე არასოდეს არ ვინ არ ქონია. რატო იცი? იმიტომ რომ ყველაზე მთავარი ის არის რომ ძალიან გავიხლეჩეთ და მივიღეთ ის რისიც ჩვენ გვეშინოდა რომ ესე იგი ორივე მხარე არ რადიკალური არავინ ყურს არ გუნდოს ერთმანეთს ხო ესე იგი ყველაზე მთავარი მომენტი იცი აი ჩემი აზრით არის ის მომენტი აი დგევართ აი აქ და შეიძლება ორ თვეში გადავიჭიროთ დღეს მე მომეჩვენა კიდე მეორე პრო ის გარემოცვა უფრო
სუდად გამოიყურებოდა დღეს კიდე ვიდრე ეს, იმიტომ რომ აი უტიფრად ყოველდღე, მაგრამ მაინც პრობლემა მასია მე მგონი თავში აბა. ხო, ნუ რასაკვირველია. ერთად არიან ყველანი ამ ერთ წრეში, საიდანაც ვერ გამოდის, შეიძლება ძალიანაც უნდათ გამოსვლა. დარწმუნებული ვარ, არიან ადამიანები, რომ აქედან უნდათ გამოსვლა და ვერ გამოდიან, იმიტომ რომ ეგრე ბრაგ და ამოუგდება. ხოხეთო ლევან ბერძენიშვილი უნდა გუშინ თქვა, რომ 2004 წელს კომიტეტის თავმჯდომარე რო ვიყავიო და ველაპარაკეო რუსეთის საელჩოში ვიღაცა და ის